Me da omate Minecraft-ში ისეთი მოდი, სადაც ყოველს და წამში ხდება რაღაც კარგი ან რაღაც ცუდი. ნახოთ რა მოხდება და ჯანდაბა მკვლელი კურდღელი დასპაუნდა. 2 საათში უნდა შევძლო Minecraft-ის დახურვა წინამდებ. შემთხვევაში კი უნდა შევჭამო მთლიანი ხახვი. შევძლო Ender Dragon-ის დამარცხებას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე რომ გაიგოთ. თუ გინდათ რომ მსგავსი ვიდეოები გავაგზავნო, მაშინ ეს ვიდეო ვაუყოთ 10000 ლაიქზე. ასევე 100000 გამომწერზე მინდა ავიდე წლის ბოლოს, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ მარტო დახმარება. ჩადით ქვემოთ და გამოიწერეთ არხი. ვისაც გევასებათ კიდევ სამურავები ატანები და ხმლები და ასე შემდეგ. ძალიან მაგარი გვერდი მინდა გირჩიოთ ინსტაგრამზე, რომელსაც ჰქვია გეო ქვედატირე კატანა. ყიდიან ძალიან მაგარ და ხარისხიან კატანებს და მეც გამომიგზავნეს ასევე ერთ-ერთი კატანა. ახლა ვე თქვენთან ერთად გავხსნე, რომელსაც ჰქვია ნოირ კატანა. ძალიან ჯიგარი ადამიანები არიან და უცილებლად გადადეთ და დააფოლოვეთ. შედავთ უმაგრეს კატანებს, რომლებსაც ყიდიან და მართლა ხარისხიანია. აი განახებთ ახლა. ოპა, ამას უყურეთ ბიჭო. რა ძერსკია, ხო ხედავთ? არც ლიცენზია უნდა, არაფერი შეგიძლიათ პირდაპირ მიწეროთ ნებისმიერ კატანაზე და იყიდოთ. და მოდი აბა გავხსნათ ახლა. რაღაცები დავამუღამე და განახებთ. ოპა! ედავთ ბიჭო. ნახეთ რა ლამაზია და რა ხარისხიანი. ეს არის მეგობრებო ნამდვილი კატანა, არ შეგეშალოთ. წრის მწრელია კი და საკმაოდ კარგადაც წრის. ნახეთ ბიჭო, რეები დავამუღამე. ძალიან დიდი მადლობა ჯაო კატანას ამ კატანისთვის. გადადეთ მათ ინსტაგრამზე და დააფოლოვოთ და მეგობრებსაც გაუზიარეთ, დიდი თხოვნა. ახლა კი ისე ამოვნეთ ვიდეო 10. ახლა მეგობრებო, ხედავთ 30 წამიან ტაიმერს და ეგრომ შევისება მოხდება რაღაცა ქაოსური, არ ვიცი რა მოხდება. იმედი მაქვს ეგრევე არ მოკვდებით და ჯანდაბა რას ვაკეთებ, ხის მოჭრა მოვასწროთ. უცებ დამავიწყა რომ შეზღუდული დრო მაქვს, იმიტომ რომ რაღაც საშნელებები შეიძლება მოხდეს და ამ დროში უნდა მოვასწრო. პირველ რიგში რა თქმა უნდა ხია ვიღოთ. ჩვენ მეგობრებო, რა გავიწყდება? დიცი? აბა თუ მიხვდებით, იახ ჩადეთ ქვემოთ და დალაიქეთ ვიდეო, ასევე გამოიწერეთ ჩემი არხი. არ შეგვიძლია არაფერზე დარტყმა. არც ხის მოჭრა შეგვიძლია, ჯანდაბა. დავკრავთოთ crafting table, ასევე ჯოხები. ამ გონის საშინელ ადგილას ვართ, ასე რომ ესეც უნდა დავდო და ნავი დავკრავთოთ, რომ აქედან წავიდეთ. მოიცა? ჩაძირული გემი. აი ამ აწყობს ჩაძირული გემი და მოდი ვნახოთ ახლა შეგინით რა იქნება. იმედი არ კი იქნება, რომ ეგრევე ბაკეტი გავაკეთოთ. ძალიან ამინდა ხახვის ჭამა და უეჭველი უნდა გაგვიმართლოს. დამავიწყდა. დამავიწყდა რომ 30 წამში რაღაცები ხდება. ოპა, დამარხული განძი გავაზრეთ. თუ არა? არა, ის ხო არის. ერთჯერობით გქონი შენი რა დავიწყეთ, ხო? ქვები გვინდა ძალიან ბევრი და უი საჭმელი ვის გაახსენდა კიდე. ოპა, სოფელს ხედავ იქით. აი ამ შენიერი დასაწყისია. ამას რატო კლავ? სოფელში პური შემიძლია ვიღო. Full connection. აუ, ჯანთაფა ბიჭედავს. ანუ ძალით მიჭედავს Minecraft-ს. ხო, მალე მორჩი რა. მეგობრებო, ინსტაგრამზე დამოფოლოვეთ. არასდროს არ მithოვია მგონი და ძალიან მჭირდება, ასე რომ გადადეთ ჩემს ინსტაგრამზე, აქ ამოواردება ახლა და დამოფოლოვეთ. არცლა გამიხარდება, გეფიცებით. აუ რა кайია სოფელი. მოიცა, time to fly. ხათო, ფრენა შემიძლია. რავა გვინდა ახლა? არსადა რა, რავა? ყურები ავიღოთ ძალიან ბევრი, იმიტომ რომ დაგჭირდება საჭმელი უეჭველი. იმედია რაღაც ცუდი არ მოხდება. ვაი მე რა ცოტა დრო დარჩა. What the hell? ეს რა არის? Minecraft-ში ამომივარდა. ამასობაში შეგახსენებთ რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი და ინსტაგრამზე გადადეთ და მომწერეთ. Hey Kimer, შეიძლება პასუხიც გაგცეთ. არა გამორიცხული, ძალიან ბევრი მწერთ მეგობრებო, ინსტაგრამზეც და Facebook-საც, ასე რომ ყველა პასუხს ვერ გცემთ ფიზიკურად, რო არ მაქვს მაგდენი, ასე რომ პასუხი თუ ვერ გაგეცით, ძალიან დიდი ბოდიში. და არ, ეს რა არის? სადამ იყვანა? წყალი არ არის სადმე? ხო, სადმე იყავი წყალი? ანუ სხვა გზა არა მაქვს. ვაიმე! არა! არ არის პრობლემა, თავიდან დავიწყებთ. ხო, ნივთები დავაყენე ისე რომ არ დამეკარგოს, თორე აი შანსი არა, ესე ვერ დავამარცხე. მომიწევდა ხახვის ჭამა. ჯერჯერობით კარგი რაღაცები ამომდის. ცეცხლი წაიგი და ეს ძალიან კაი იყო მომეწონა. თუ გინდათ რომ ეს მოდი გადავიღო ჰარდკორზე, მაშინ ეს ვიდეო ავიყვანოთ 10000 ლაიქზე და ჰარდკორზე გადავიღებ ამ Minecraft-ს, სადაც შევეცდები და დავამარცხებთ Ender Dragon-ს. ერთი ცოცხლე მექნება მარტო. წარმოიდგინეთ. ძალიან მინდა, ძალიან მინდა რომ 100000 გამომწერზე მალე ავიდეთ. ასე რომ დამეხმარეთ მეგობრებო. მაგარია, ბრმები ვართ. ჯერჯერობით ძალიან ბევრ დროს კარგავთ და მალე გავაკეთოთ პურები ახლა. და ნელ-ნელა განვითარდეთ, თორე მართლა ძალიან ბევრ დრო გაკარგება ამ ყველაფერში. პურები მგონი მეყოფა, თან ძალიან დიდი ხანი მეყოფა. და ახლა მოდი ჩავიდეთ და ქვებიც ავიღოთ ბარემ. აუ, გამოქვაბულში საშინელება იქნება ამით. უცებ შეიძლება ლავა დაასპავნოს ან რაღაცა საშინელება ზომბები ან რა ვიცი. ვერ გამოდივარ აქედან. მაგარი კონტენტია, თქვენ ესე უყურეთ. იმედია გული არ აგერევა.
ისე ესე რო ყოფილიყო თამაში მარტო ამ პერსონაჟში მაგარი უცნაური იქნება და იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ხედავ წინ რა ხდება. თავარია ქვევს ვიღებთ. ჯანტა ბოუკი 10 წუთია გასული სადაცა. წერავთ რატო ეხავ არ ვიცი, მაგრამ ქვისტივთები გვინა ახლა ყველა ვარიანტში. ქათმები წვიმა, ხო არ გადაო. ბიჭო, კაი რაღაცები ამოდის თუ მეჩვენება. გავაკეთოთ ქვისტივთები და ესეც ხმალი. რამდენი ჯოხი გავაკეთე? არ მჭირდებოდა ამდენი ჯოხი, რა ჯანდაბა. შეგვიძლია მგონი წავიდეთ უკვე. მოდი ამეებსაც წავიღებ ცოტას მაინც. აიცი რაში დამჭირდება? Iron Golem-ი მოკლათ, Iron Golem-ი სულ დამავიწყდა. Iron Golem, მოდი. ესენი კლაჩის თუ შეიძლება დამჭირდეს? ოპ, მოდი პატარა კაცი. არა, რა პატარა, რა მხელა ხარ ჩემი კაი? გაჩერდი, მანდიყავი. მანდიყავი. ბიჭო. არა. ოიმე, მოდი შირო პატარა კაცი დაგიძახე, კაი? იმეგობროთ. აჰა, ჯამი დაიჭი. არა. აჩე, ეგრე. კაი ბიჭი. მოიც გავქრი? ახლა იმედია ვეღარ მხედავს, ხო? არა, მაინც მიყურებს. ხო, ბევრი რკინა მომეცი, 4 რკინა მშვენიერი. შემიძლია ეს ასევე გადავაგო მეგობრებთან. ეგეც დამიწერეთ კომენტარებში. საწოლები გვინდა ახლა. აიგდე, გარე დავიძინოთ. ვა, რა ხდება? ცეცხლი მოყვება, ბიჭო? არა, გთხო. წყალი. შენიერ, მოიც ახაც არის ცეცხლი. მოდი ახლა გავაკეთოთ ბაკეთი, მგონი ყველაზე კაი ვარიანტია, რადგან წყალი დაგჭირდება ბევრამეში. ვაიმე, არა, მომშორდი ახლა. დავდგა საწოლი დავიძინოთ, ფეხებზე მკიდია. ენდერ დრაკონისთვის გჭირდება ძალიან ბევრი საწოლი, აი ძალიან ბევრი და უეჭ, what the hell? ფუტკრები დასპაუნდა, ფუტკრები მიყვარს, კარგი ნიშანია. ახლა მოუტეხოთ ყველა საწოლი და წავიდეთ გამოქვაბულში. აი ყველაზე მეტად გამოქვაბულში არ მინდა ჩასვლა და მან გვიწევს ზუსტად. მოდი ამასობაში ცოტა ხესაც მოუტეხავ, მაინც ყოველ შემთხვევაში რა იცი რაში დაგჭირდება ჭირდება და აქ რა გაქვს მეგობარო? ო, ეს დამჭირდება. აბა რა ბიჭო, აი დასაწყისია, მომწონს. ეს რატო შევედი არ ვიცი. რა, მოდი მოტეხოთ საწოლი. და კიდე ერთი გოლემი გაეძრო. ვაიმე, რა ხდება? აა, ვაგდებ უკან. ვა, რატო არ ჩერდები? არა, უჩინარიაო, ჩემი არა. გთხოვ, ვაიმე, ყველა გაუჩინარდა ვაფშე. მოდი მოდის, ჩემი გული გამისკდა. საწავიდან და Iron Golem-ი. არ მინდოდა შენთვის დარტყმა, ხო იცი? აკ რა ბიჭო სადღაც. არა, ძალიან ბევრ დროს კარგავ. უცე მოუტეხოთ და წავედით. უფ, რამდენი საწოლია თქვენ გენაცვალე თქვენ. გონი საკვარისია. უც დაღამდო? აა, ტაიმლაპსი ჩაირთო. უცე ღამდება და თენდება. ლავა გვინდა ახლა რომ ვიპოვოთ. 15 წუთია ვიღებთ მეგობრებო. საათი და 45 წუთი დამჩა ჩელენჯი რომ არ წავაგო, ასე რომ გონი არ ჯერჯერობი კარგად მივდივართ და ესე უნდა გავაგრძელოთ. ნეზერში რა იქნება, მაინტერესებს. აქეთ გონი გამოქვაბულსაც ხედავ. კი ბატონო, გამოქვაბული ჩადეს. ო, ჩემი კაი. გული გამისკდა. მოდი აქ სპაუნ პოინტი დავაყენოთ. არმორი მინდა კიდე ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ უსაფრთხოდ არ გძნობ თავს. ჯანდაბო, მაინც და მაინც ესე უნდა გამათხრევინო ეს. ხო, რამე კარგი იყავი. ფრენა მომეცი. ვა, არა, გეხვეწები. ვატერ ბაკეთი. გადავრჩებით. ოპა! ინახა მოკვდშირიც დამჭირდება ცოტა, ასე რომ ესეც წავიღოთ. ჯერჯერობით ძალიან ქაოსური რაღაცები არ ყოფილა და მომწონს. კაია, ესე გააგრძელე. ხტუნაო? ვერ ჩერდები. თუ ესეთები მომეცი, კაცო. მეორე სოფელი გავაძრე? თუ ამ სოფლიდან მოვედი. არა, მეორე სოფელია ეს. ვა, უცნაურია. მიტოვებულია თუ რა ჯანდაბა? სოფლელებო, სადა ხართ? გადამატელეპორტა? მოიცა რაღაცა შეთქმულებას აწყობენ შუაში. გავეცალე აქედან. სატანის მიმდევრები არიან, წავედი. ერთი კარგი გამოქვაბული ვერ ვიპოვე მოკლედ. კაი მო მზადოთ შემდეგი ქაოსისთვის. What? მოიც ეს უნდა შევინახო. იმედია არ გამიქრება. აი მონდის არ მორი მომცა. მესამე სოფელი? რა ჩანდაბა ხდება ამ Minecraft სამყაროში? გეუბნებით სოფლებში რატომ იმართლებს ესე ძალიან? აი ლაპსი კიდე. ჯერჯერობით საშინელი რაღაცები არ ხვდება, რაც კარგია მომწონს. Iron Golem-იც ყავთ ამათ და მოდი ახლა მივასიკვდილოთ. Taman, ну дадихар. მოასწრო სანამ შეიძლება ეს მაღლა. მოკვდი, მომეცი? 4 რკინა მშვენიერი. არა ჩანდაბა ეს არ მინდოდა. მალე შედი სახლში. სანამ ზომები მოვიდნენ. ბირვა კარებს გავტეხავ. აიგდე ბიჭო, ვერც ვიძინებ. სადაა კარები? აიგდე, აიგრე. გაიქცა. კარები ღია დამიტოვა, ბიჭო. ოიმე, ზომბი შემჭამს ახლა. არმორი დამჭა. ძალიან მაგარი. ახლა მომეცი რანდომ ხმალი და იყოს ყველაზე ძლიერი level 1000 enchantment-ით. თორჩებიც გავაკეთე გამოქვაბულში დამეხმარება. ოიმე, ერთი გული მაქვს. კაი, ძაა ფრთხილად უნდა ვიყო და ლავა გავაძრე. შვენიერი. ჭიდახა მოკვდი, ბიჭო, გული დამწყდებოდა საკაიფოდ. რა შვებით ახლა? ესე არ უნდა მექნა, შეცდომა დაუშვი. ახლა აქ ავაშენოთ პორტალისთვის ესეთი რაღაცა. ხო თუნდა კარგი. კარგი ამბავია ის, რომ ახლოს დამასპაუნდა. და ვიცი ლავა საითაცა. ცუდი ამბავია ის, რომ კრიპერმა ამაფეთქა იმენა შიგნით დამისპაუნდა, ჩემში დასპაუნდა. სხვანაირად არ გაიგოთ. არაა პრობლემა, ქიმერ. თავიდან წახვალ და თავიდან ავაწყობთ პორტალს. მართალია ძალიან ცუდად დავიწყეთ, მაგრამ გამოვასწორეთ. ეს რა ჯანდაბაა?
ეს რა ჩანდაა ბიჭო? რა ცუდადა კონტროლები? აი მე ვერ ვაკონტროლებ. რაღაცნაირად დავდივარ. ხო, მალე მოშორი, თორე გული ამერევა ბიჭო. სუ ესე რომ დავხუროთ მაინკრაფტი, ალბათ შუაში გარდავიცვლები. მომშორ და კიდე კაი. ვიცი, ანუ რო კრიპერი ეგრევე მკლავს. ჰარდკორში როგორ დავამარცხებ? ჯანდაბა, სადაა ის ლავა? ყველაფერი უკუღმა იმართება. აი მე რა საშინელება? რატო ვარ მიჩეული? არა, მაგარი საშინელებაა, მერწმუნეთ. აი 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 ვიპოვე, ვიპოვე ჩვენი ადგილი. აუ რა კაია ესე ჩემი. ოკეი, დროა ავაწყოთ ყველაზე მაგარი პორტალი, რაც კი ცხოვრებაში გინახავთ. წადი აქედან. წადი აქედან. ამხელა რაღაცაა, ბიჭო. ამხელა არ მახსოვდა. არა, მაგარი საყვარელია, მაგრამ შემეში. აჰა, სპაუნ პოინტი დაყენებულია. ახლა მოდი, ფეხებზე მკიდიხარ. აი ესე. ვაუ, კიმერ, პორტალების გამკეთებელი ხარ იმენ და. ეს რა ჯანდაბა. ოპა, სინემატიკი იყო და არა იყო რა. იყო ერთი კიმერა, რომელსაც სურდა პორტალის გაკეთება, არა სამწუხაროდ. არაფრის ნიჭი არ ქონდა. კიმერამ გადაწყვიტა, რომ პორტალი გაეკეთებინა, მაგრამ საკმაოდ დებილი აღმოჩნდა. რა სიზავ შემდეგში კიმერა? იხილეთ შემდეგ ვიდეოში. რეებს ბოდიალო. აუ, ლოუ FPS-იო. არა, წყალი დაიჭი. ბიჭო, მაგარი საშინელება. ჰარდკორში რანაირად უნდა მოვიგო ესე? ახლა და ფლინტი. როცა ამას ვიძახ, ყოველთვის ახლოს არის ფლინტი ხოლმე და ამჯერად არ არის? არა, არის. კიდე კაი, მედია წყალში ცუდი რამე არ მოხდება. Only backward movement. მოიცა, მარტო უკან დავდივარ? მარტო უკან შემიძლია წასვლა. მეტი არსაც. წავიდა უკან. ახლა ესე? აი ესე აუცურავთ. ეგა, მოგშორდა. მოდი. ოჩ, შემი კაი გული გამისკდა, რა სიძახი. გამოვწვათ რკინები და რკინის ნივთებიც გვჭირდება უეჭველი რომ გავაკეთოთ. ასე რომ უნდა მოვასწროთ. ვაიმე, რაღაცა მოხდება, რაღაცა მოხდება. შიფს უნდა დავაჭირო რომ ბლოკი გავტე, ხო ბიჭო? ამას უყურეთ. შიფს უნდა დავაჭირო. კაი რაღაცები აქვს ამას. რაღაც აღჩენია, შეგვიძლია უკვე წავიდეთ ნეზერში. ა არა. ვითომ არც მომხდარა ეს. რაღა ახლა? უნდა მოვასწროთ ასვლა, სანამ კიდე რამე უბედურება მომხდარა. რატომ მომინდა ამის გადახება? ვაიმე, რამდენი ჩამოუტეხოს. კაი, თავიდან ავაშენოთ. No problem. არა, აქ არ ვიდგები, შანსი არა. ეს კაია, არც საშინელება. გაუძლებთ რამენაირად. როგორ ავაცილი რანაირად? მეხვეწები, კარგად გილას დამასპავნე. ეგრევე დამასპავნა, ხო, ფორტრესთან? არა, მეწინა. კოორდინატებიც დავამახსოვრეთ და ახლა უკვე წავედით ვიპოვოთ ფორტრესი. საშინელად გილას დამასპავნა მინდა გითხრათ, მაგრამ არ გაგვიჭირდება ჩვენ, ხო, რა თქმა უნდა. ხო, ქიმერ. არა, არა, რატო? რა დაგიშავეთ? არა. იმაზე რთულია ვიდრე მეგონა. მოდი ჯობს ფარიც გავაკეთოთ. პორტალიდან რა შეიძლება შორს? მოდით აქ, შური უნდა ვიძიო ბიჭო თქვენზე. აა, XP-ები ჩვივა მაღლი და წინ დამპალი თვალი დამიგდე. კაი ბიჭი ხარ, კაი ბიჭი ხარ, მომწო ხარ? მოდი შენც მეორე, პატარა კაცი. თქვენ მომკალით ხო წეღან? ჩემ ბიჭი ანტონასთან თქვენ იყავით ხო? თქვენ აბულინგებით. ფუტკრების ატაკი. ვაი მე მკფენე ბიჭო, გადაგიშავეთ ფუტკრებო. არა და მიყვარდით. აქ ესე ვერ მოკვდები. გამანებით თავი. აი ამბავი ის არის რომ ენდერმენები სადაც პაუნდებიან იქ დამასპაუნა. ცუდი ამბავი ის არის რომ ფორტრეს ვერსად ვერ ხედავ გარშემო. ძახლი გამეჩიდა. ოპა, წამოდი პატარა. არ ჩავარდე, ხილად იყავი, მარტო შემყავ ხარ აქ მეგობრული. ხოლოს ჩემი მოკ არა უშოს, თავიდან ავიღოთ ბლოკები, თავიდან ავიდეთ. უბრალოდ დროს კარგავ, ცოტა დროს კარგავ. ბევრი არ დამიკარგავს. X player items. ყველაფერი გამიფიქსა. 35 წუთი ავიღებ. ეს არ მომწონს უკვე, ეს არ მომწონს. მალე უნდა ვიპოვოთ ფორტრესი, რაც შეიძლება მალე. ხო, შეიძლება და კარგად გილას დავსპაუნებულიყავი. ეგრევე ფორტრესში გამაჩინე, დავაი. თუ გაფრთხილად იყავი, ცოდე. დაში ესამყარო. აუ, რა საყვარელი ვარ ჩემი, როგორ ვაფრთხილებ. ენდერმენები არიან იქით, ენდერთვალები არ მაწყენ და ასე რომ წავიდეთ და მოკლათ. ისრების წვიმა. მეთქი რა ხდება? არა, არა, არ მოკ ჩუკა! არა! შენი! შურს ვიძიებ! მოდი აქ! აი ესე! შემოკალი ხო ჩემი ძაღლი? ენდერის თვალიც არ მომცა, რაც სამწუხაროა. ვა! არა! შემი კაცი! ვა! გული გამი! არა! რა ხდება? ბოს უმიხეთქავთ. ნახ, ზოგჯერ სპაუნდება, ზოგჯერ არა. შემეშვით! აფეთქ! ფეხებზე მკიდია. მადლობა ბლოკებისთვის. ვაი მე მგონი კარგად გილას გამოვედით. არა აქთო! ლავაში ჩაიყარა. დავკარგე. მალი დავკარგე. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ის დავკარგე. კინები აღარ მაქვს მალისთვის შემი. გავგიჩდები. ვაიმე. ხმებია შესული გული მისკდება ჩემი. ვაიმე, რა ხმებია? მალე მოშორდეს, ხო შეიძლება ეს რაღაც ეფექტი. ჩამოს რა ხმა? აუ, კიდე უკანასიარულიო. რა ხდება თუ ვიცოდე? აუ, რა საშინელება იქნებოდა ლავასთან რო ახლოს ყოფილიყავი და მაშინ ნივთები რო გადაყრილიყო ლავაში. ესე არ შემიძლია თამაში, გული ამერევა. ვაიმე, ბლოკები ცურავს. გადაადგილებისთვის კარგია, მაგრამ რა მინდოდა, რა მინდოდა რა? რატო ჩავიწერე ეს მოდი? ოპ! ოპ! კი, კაი იყო ქიმერ. ესეც კაი იყო. ალებში უყურებ, ნახეთ მეგობრებო და არ მერჩის. ჰა, მაინც ხო ჩაგაჯინე. ოჰო, ვაიმე! ვაიმე! ვაიმე, ვარდენი დასპაუნდა ბიჭო? ვა,
Vay me kayıkeç. Vay me. Vay me kuli. Sadari. Kayıkeç etkoni. Esrai ko. Orumat sakuti tutuya kamaşopt. Armam tosta çevki denezaşı vart. Art kuipa uya fortresi. Şöyni yeri. Ay es makla akla. Ola zemetat. Pata anadzirale bi esen. Vay me vardeni damis paunda. Çemi kayıkeç. Ola perzu bikrebni magiz garda. Ara. Ara. Ახლა კიდე რამე საშინელება იქნება. დაიმონდი? ერთი სალი? ძალიან მჭირდებოდა, მადლობა. ჭურვა არ მოიცა ერთი სალი დაიმონდი, რამე შველებოდა, წარმოგიდგენიათ. ძალიან ბევრი ენდერმენია. რა ჯერჯერობით არ მჭირდება ამათი მოკვლა. დრო არ მინდა დავკარგო. ვაა! ჩემი არა. არა გთხო. არა გთხო, ესე არ დასრულდეს. კიდე კაი ინვენტარი არ მეკარგება. მერე აი წარმოგიდგენია რეიჯი. დავა ერთი დაიმონდის მომეც და ხმას გავიკეთებ. მერე აღარ ვიწუწუნებ. ყველი კურთხლები მომზდებენ. რას ვიფიქრებდი? გზაში წავიყოლებ მაინც ენდერ თვალებს. 7 ცალი მოვკალი და ერთს არ დავუგდია. ვა! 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 არა! სულ დავდივარ, ვერ ვჩერდები. მეთქი რა ხდებოდა? არა, გთხო გული ამერება. აუ, გული ამერება. დაი, ესე უნდა ვიყო ცოტა ხანი. მაგამდე წყალს დავდოთ, თქვენ კი ქვემო ჩადით და დალაიქეთ ვიდეო, რადგან ჩემს ტანჯვას კიდევ უყუროთ. 10000 ლაიქზე გადავიღებ ჰარდკორს ამისას. იმედია გადარჩები. და იმ დღეს ფსიქიატრიულში არ გამახანებენ. ეს რა იყო? პური მაცვია ფეხებზე. რამოწიე, ბრატ? არა, ბრატ, არაფერი არ მომიწევია, რა სიძახითო. გამოიწერეთ არხი, მეგობრებო. არა, პოლიცია ლო, არაფერი მომიწევია, გეფიცები. იზელი ვარ. ვაი, მე 360 ნოუსკოპი გამიკეთა ტიპმა. მაბურთავებენ. ნახ, კიდე გამარტყა მაინც. გონი ხახვის ჭამის სუნიმცემს. რა ხდება? Okay. აი ეს რომ ამომსლოდა ახლა. ჰარდკორში რას გავაკეთებ ამაზე? ნეზერში წყალს ვერ დავდგავ. პირილი მინდა ხალხო. მაუსი დრიფტაობსო, ძალიან მაგარია. მომწონს. ივესალმები მაუსის დრიფტაობას, ასევე გულის არევასაც. ნეზერში წყალი? Okay. აა, ჯანტოპა ის რა არის? მეზისღება ეს თამაში უკვე. აღარ შემიძლია, აღარ შემიძლია ამდენი ტანჯვა. თვალებსაც აღარ მიყლიან უკვე, ანუ ისეთი უბედური ვარ, თვალებს არ მიგდებენ. ახალი იდეა. მოუკლათ კაროჩე ესენი და იქნებ სხვა ლავა ვიპოვო და სხვა პორტალში წავიდეთ. თორე საშინელ ადგილას ვარ. ყველაფერს ეხა ვაფშე. ვა, ვა, ჩემი. არა. ეს მაწყობდა, ქვა მჭირდებოდა სასწაულად. ნახან მითვალისწინებს ხოლმე. აწი ამ წყალთან ვიქნები. არაფერი აღარ მემუქრება. აი ახლა დამეწყო ნერვიულობა, იმიტომ რომ საათი და 5 წუთია ვიღებ ვიდეოს და 1 საათს გადაცდა უკვე. 30 ენდერმენი მაინც მომყალი და ალებს არ მიყრიან. აჰა, კიდე ჩაირთო LGBT ფერები. ვაი, მე რამდენი ხართ ბიჭო? აქ რამდენი ხართ? ხო, მე ხატავთ, თემა 64 გავაძრე. თუ მეჩვენებე ბიჭო, მაგრამ მოწეული მაგ. ამდენი თვალი მაგ 9 წალი? ოპა, ეს უკვე მესმის. სამიენ ჩანთა რაღაც ები? შვენიერი, ძალიან კაი. მაგრამ ეს რა ჯანდაბაა? რაღაცა ცუდი ენჩანტი მომცა აშკარად. ვაი მე, ნეზურში ესეთი რამე თუ მოხდებოდა, არ ვიცოდი არასდროს. ყველაფერი წყდება ჩემ უკან. ბლოკების რეალი გამაკლა ახლა. ჰობებს მიჩვენებს, ბიჭო. რამდენი ენერმენია გადაო? ფტკრები მიყარხართ და რატო აკეთებთ ამას? ერთი დარტყმა ვარ. არ წავედი სხვა პორტალი გავაკეთო, მსო დავიტანჯე. 45 წუთი დამჭა დრაკონის დასამარცხებლად, მეგობრებო. ვაი მე ძალიან წვალობ. გონი ლავა იქით რაღაცა ანათებს. იმედი მაქვს ლავა. და კიდე ერთი სოფელი არ იქნება. და კი ბატონო, ლავა. აი საწოლი მინდა კიდე რომ აქეთ დავდგა უკვე სპაუნი. უი მე დავიძინოთ. აა, კაი ვითომც არ შემშლია, ანუ თხოვთ არ შეიმჩნიოთ, თხოვთ. არ დაწეროთ ცუდი კომენტარები. ვაი მე ეს რაღაა. ვერაფერს ვერ ვხედავ. არ ვიცი სად ტიპი. ყველაფერი მე რატომ ემართება? რატომ ემართება ყველაფერი? Low FPS-ი მშვენიერი, აი ეს მჭირდებოდა საბედნიეროდ. მაინც ვინ არჩუნებთ პოზიტიურ ნოტას, უნდა ვიყოთ კაცი პოზიტივები. ჯერათ მეგობრებო, პორტალი გავაკეთე. აი მე ფლინტი გადავაკეთე, ბიჭო, სად წავიდა? აი თავიდან ავიღოთ, არ არის პრობლემა, არ ვინერვიულოთ. თავარია პორტალი გაკეთებულია. ზუსტად ერთი რკინა მაგ თან. სად გამიმართლა ხლებით? Time to fly-ო თან. იდეალური დრო. კოორდინატები არ მაინტერესებს, ფეხებზე მგიდია. აქეთ დამყოფი ჩვარდაჟე. არა და რა კარგი იყო, იმენა იდეალურად დაემთხვა. გონი კიდე აქ დაგვასპავნა უბრალოდ ამ ადგილას სადაც ვიყავით. უნდა ამ თამაშო ხახვი ჭამო. ვერ ღირსება. ქიმერა დაკარგული მიდიოდა. აღარ იცოდა რა ეკნა. ყველაფერი სცადა. მაინც იგივე ადგილას ასპაუნებდა და მასობაში რებიც გაიჩინა. არავინ თავს არანებებდა. ყოველს უნდოდა რომ ქიმერას ხახვი ეჭამა, მაგრამ არ გამოუვათ, რადგან ქიმერა დაუმარცხებელია. რა გითხარი მე, ქიმერა დაუმარცხებელია მეთქი. ახლა უკანა ხო?
მადლობა რომ თვალი მომიტანე. 10 თვალი მაქვს უკვე ამასობაში. ნაის, ყველგან ვიყავით ვაფშე. და მაინც ვერ ვიყავ ის პორტალი. რა გასაკვირია. საერთოდ არ დავიღალე კაცო. პირიქით. ხიარულობ ძალიან მიხარი. არა, გამოდი, გამოდი, ჩამოდი. ვახ, ჩემი კაი გული გამისკდა. ერთად დავამარცხებთ ჩვენ დრაკონს. აი მე საშინელი ადგილია. არა ვაი მე რას ხედავ მე ვიტირებ ვიტირებ ჩემი კა დავასევე კოორდინატები სპაუნერსაც ხედავ მგონი კაი მომშორდეს ეს ეფექტი და ჩავდივართ ჯეკა მზად ხარ კირილი მინდა მეგობრებო მაგრამ ვერ ვტირი ვარ კაცი ვარ კაცები არტილიან დაიმახსოვრეთ ვაი მე ვახჩე თო თო გადარჩი აი მე გული გამისკდება ბიჭო გული გამისკდება შარვალი ჩაიჭი ა გამარტყა მაინც გამარტყა ბიჭო საიდან მესვრიან მოიცა რასაც შევეხები ოქროა მართალია დაიმონდის არმორი გამიქრო მარა ესეც რამეს ვიზავთ ბლოკები მინდა სასტიკად ბლოკები არ მაქვს ვაფშე წავედით გავრბივართ უკან არც ვიხედებით მერე ესე რამდენი არიან ბიჭო ჩემი ძაღლი მოკლეს ამათ ახლა ნელ-ნელა უნდა მიუახლოვდე და ისე მოკლა ესენი რომ ვერაფერი ვერ დაგვაკონ ვაფშე დამავიწყდა რომ რაღაცეები ხდება 30 წამში აი ეს ჩამოდით აი ესე ხილად უნდა ვიყოთ ეს რა არის ორი ცალი არის ხადაო ახლა მომცა ეს დაკმა არ შემიძლია რამდენი მაქვს ერთი ცალი მაქვს ჯერ გონი იქ ორი ცალი თუ სამი ცალი გდია ოთხი ცალი მაქვს მეგობრებო სამი ცალიც მინდა აუ ერთიც მინდა ბიჭო კაი ამის წერაქვი დავკრავთოთ რა გასაჭირში ვარ პროსტა ვერ ხვდებით ხო აი ახლა მინდა რომ რამე საშინელება არ მოხდეს აა ოკეი გული გამისკდა ბიჭო რამდენი მაქვს 7. ახლა შეგვიძლია მგონი წავიდეთ დავტოვოთ ეს ჯანდაბა ადგილი. თუ კიდე წავიღოთ მაინც ყოველ შემთხვევაში. თიც ერთიც. არა, ჯანდაბა. ორია 7 წალი მაქვს. დრო დამჩა 22 წუთი. ცოტა თვალები წავიღოთ ახლა და ეგა. აი აი მივადექით საბადოს. 13 ენდერ თვალი ავიღე და მოდი ახლა გავაკეთოთ. აი ოფ ენდერი და წავიდეთ ნახოთ საით არის. 18 წუთი დამჩა მეგობრებო. პირველივე გატხდა მაგარია. იმის იმედი მაქვს რომ საწოლით გავანადგურებ. ენდერ დრაგონს თორე შანსი არა ისე აი მართლა შანსი არა. თქვაც მინდა უეჭოლი თორე ხმალიც მიტყდება და თამაშის ბოლოსკენ ვარ და ხის წერაქვი დავდივარ. არის ხო ოქროდ გადამიკეთდა მშვენიერი. და გემს ხედა ვაკეთ და იმედი აქეთ მაინც იქნება. კინა რომ ფარი მაინც გავაკეთო ელემენტარულ თან საკაიფო დიდი გემია ძალიან კაია ზუსტად ეს მინდოდა ჯანდაბა კიდე ესა მომიგდა მალე მალე დრო გადის დრო გადის საწოლებით თუ გავანადგურებ დრაკონს არც მჭირდება არც ხმალი არც არაფერი ასე რომ თავარი ახლა პორტალი ვიპოვოთ გადავიდეთ ეგრევე საკმარისი ენდერთვალები გქონდეს თუ არისო საკმარისი ენდერთვალები დარხეული გვაქვს ჩაულებრივი დარხეული გვაქვს მაგარია მარტო უკან შეგვიძლია სიარული ვაი მე როგორ მეკარგება დრო გავაფრე აუ ამასთან არ უნდა ჩავიარო კიდე თორე ვერ გავ ხო ჰა ეს გვაკლა ახლა ზუსტად ეს გვაკლა რა ჩანდაბო მეტე ორი წუნა გვერდზეა მიფეთა ვა ნაში დამეცა აა ქვემო ჩადის ოკეი წავიდა აქვე ყოფილა ყინულებს ძალიან ახლოს იყო ვაუ ძალიან მაგარია ეს რა ჩანდაბა არა არა გთხო გაკრა მოკალე ბიჭო გადავრჩით არ ჯერა ჩანდაბა 10 წუთი დამრჩა უფ, ჩამოვედით, წავიდა. მალე, მალე, მალე პორტალი გვინდა. ოპა, პორტალი ჩემი კაი გული გამისკდა კინაღაფრად. ეგრევე პორტალთან შემოვედით. უმჯეროდეს. ხო, ახლა მთავარია თვალები იყოს შიგნით. საკმარისი თვალები. ესპაუნის დავაყენეთ და ერთი თვალია. ვაი მე, გული ზუსტად მეყო? ახლა არ გამიფრინდეს, ბიჭო. ჩემი კაი, დალაიქეთ ვიდეო. არა, არ საწოლები ჩამოვიტანოთ ქვემოთ. აი მე ვკანკალებ ჩემი. წავიდა. მოდია აქ დრაკონო. უნდა მოვასწროთ მეგობრებო. ახლა მეამეების დამტროვის დრო არ მაქვს, ასე რომ უნდა ჩამოვიდეს რამენაირად. და შემდეგ მოვასწროთ მისი მოკლა. ჯანდაბა ძალიან ცოტა ხანი დამრჩა დრო. თო გული დამარტყავს. ასე ახლოს ვარ. მოდი აბა მაღლა ავიდეთ, იქნებ ჩამოვიდეს მერე. არა, ოფსიდიანები ავიღეთ. რა გინდა? მოდი პაპასთან. არა. ვაჰ, ჩემი კაი გული გამისკდება, ახლა რეებს ვაკეთებ. აი, დროა ჩამოხვიდე მგონი. ეშობა, ეშობა. ვაჰ! არა, ჯანდაბა. რა ხოს ვიყავით. 2 საათი შესრულდა მეგობრებო. სამწუხაროდ დამარცხდით ამ ჩელენჯში. ძალიან ახლოს ვიყავით, ძალიან ახლოს. აი, ბოლოს ლოგინები რო სწორად დამდგარიყო, მოვიგებდით. მაგრამ არ ვიცი რანაირად, მაგრამ ამაფრინა ჰაერში. პირველ უნდა ხე ეგეთი რაღაცა. გონი ქვევით უნდა დამედგა, ყველაზე კაი ვარიანტი ეგ იყო რა. დამარცხდით ასე რომ მოგვიწევს ხახვის ჭამა. ახლავე შემოვიტან. არ მინდოდა, მაგრამ რა ვქნა. რადგან ჩვენი ახსასრულის დღე. ეს არის მეგობრებო AKA ხახვი, რომელიც მე უნდა ვჭამო. იმედი მაქვს პირაყროლებული არ დავისინებ დღეს. ინი ჩემი შეყვარებული თუ უყურებს, მაპატიე. 3 2 1
Vay me ram tsariya bicho. Chuash es tsvania gda magari mtsariya. Vay me. U da like video ra uejveli. Ai miwaqalo. Ai boloshi miwaqolep. Bolo lukma. U Ramlebi mamdi. Upro amitsva piri mgoni. Vayme. Tsudi idea iqo. Tsudi idea iqo am videos gadageba. Va, atsremelebuli var. Moklet, tu mogetsodat video atslebla da like-et. Gamoitseret chemi akhe gaaktures zarisilaki. Uechveli gadadit da unfollow Instagram-ze. Uechveli gwinda. Avide 1000 follower-ze. Chveki uke shaqvleb chemdo videoshi. Peace. Me tsavol akhle kmdebs gamovikhav.